თავზე მენგრევა ყველგან წყალი ჩამოდის მობძანდი შეამოწმე დარწმუნდით რომ მართალს ლაპარაკო ქვემო ხოდაშანი ერთ-ერთი სოფელია სადაც სტიქიისგან დაზარალებული მოსახლეობა ცხოვრობს როგორც 82 წლის პენსიონერი გრაჩი დემურაშვილი აცხადებს 32 წელია მარტო ცხოვრობს და პენსიის იმედად დარჩენილი დახმარებას ითხოვს მისი თქმით სტიქიამ სახლის სახურავი დაუზიანა და მას შემდეგ ყოველდღიურობა გაუსაძლესი გახდა რადგან წვიმის დროს სახლში წყალი შედის და იტბორება პენსიის იმედად დარჩენილი მოქალაქის მთავარი მოთხოვნა მისი საცხოვრებელი სახლის სახურავის სვა ან რეაბილიტაცია განხორციელდეს. მარტო ცხოვრობ მეუღლე და მეუბა 32 წელია. ბიჭი ციხეში წავიდა 32 წელზე ვარ მარტო. პურს მისიათ ვიღებ. ერთი 1000 ლარი გამოვიტანე მეტი არა არეყო ამ ოხრა ძიტარ გამომეტანა. აი სახურამ და ვითომ გამეკეთებინე და არეყო. აქეთ ბიჭი დაიჭირეს, აქეთ ესა იქით მე გავხდი თუდად და ამაში დაიხარჯა ეს ფული. ყველაზე მთავარი თუ სახლს დამიფარებენ და მომხედავენ, მადლობელი ვიქნებ. პენსიონერი ლოლა ვარამაშვილიც ქვემო ხოდაშენში მარტო ცხოვრობს მისი თქმით ქარიშხალმა საცხოვრებელი სახლის სახურავი დაუზიანა და თითქმის ყველა ოთახი დაუტყვორა. ლოლა ვარამაშვილის განცხადებით აღნიშნული პრობლემის შესახებ მერიას დახმარებისთვის განცხადებით მიმართა და ახლა პასუხის მოლოდინშია. ჯერი თავზე მენგრევა. რამდენჯერ მივხედე დაუკავშირდი გამგეობას, არავინ ყურადღება არ მომაქცია. მოვიდნენ, ვითომ ნახეს, სიტყვით დამაკმაყოფილეს, მაგრამ ფაქტიურად არავის არაფერი არ გაუკეთებია. სტიქიამ დამიზიანა, კედლები დამსკდარია, ჭერი ჩამოწოლა ზიარი, კავიც ჩამომიტყდა იმ დღეს გამგებელსაც მიუმართე. იმან კიდე ხალხი მოგზავნა, მაგრამ არაფერი პასუხი არ დამიბრუნეს. სოფელ ქვემო ხოდაშენში მერის წარმომადგენლის კოტე მესაბლიშვილის განცხადებით, ის აღნიშნული ოჯახის პრობლემის შესახებ ინფორმირებულია. მისი თქმით, სპეციალისტების მხრიდან დაზიანებული სახურავების შემოწმება უკვე განხორციელდა და სტიქიისგან დაზარალებული ოჯახების მოთხოვნა უახლოეს მომავალში დაკმაყოფილდება. კი, დავეხმარებით იყვნენ სურათები გადაუღეს. შეფასება გამოცოტა პერიოდი უნდა განხილვა უნდა და მიეხედება ორი კვირის უკან. როდის დაკმაყოფილდება სტიქიისგან დაზარალებული ოჯახების მოთხოვნა ამ ეტაპზე უცნობია. თუმცა მერია აღნიშნული პრობლემის შესახებ ინფორმირებულია და იმ შემთხვევაში თუ დადასტურდა რომ სახლის სახურავების დაზიანება ნამდვილად სტიქიამ განაპირობა და არა სიძველემ, ადგილობრივების მოთხოვნა დაკმაყოფილდება.